Ogesam bir çema zırpa sebe de çema karge ba çema mşuniyere ba tıkaya çün kavak etu dgaşlar o gurunda muvikce İsirom çün kondes harmoniyeru gur tırtıba Ndirok şeşim tkovaşi aris es situaciya rutsa da uşa da miyani İdzak, ise tukeni, ase tukeni maga, mayın terapiri ar gamodis, mayın tvar tırtıba ar lavdeba Nu aris zogjiru çün fikruptro მე ყველაფერი გავაკეთე იმისთვის რომ ჩვენი ურთიერთობა იყოს დალაგებული, მაგრამ იმისი ბრალი არის, ხო? Ну, მე ხში სულ გეუბნებით, ვინც მეყოლოთ, რომ ესე არ არის. ყოველთვის ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენ რა არ გავაკეთეთ სწორედ და იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ ვიცით, რომ ყველა პარტნიორი არის იმისთვის, რომ ჩვენ რაღაც სხვა ეტაპზე გადავედით და ჩვენს განვითარებაში. Ამიტომ ვნახოთ ახლა ჩვენ დღეს რა თქმა უნდა სიგნიფიკანტად ვინ მოვიდა ჩვენთან, რა ხდება თქვენ შორის, რო იცოდეთ რო ეს თქვენი პოზიცია და მე უკვე ვნახოთ ჩვენ რისთვის არის ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რისთვის ხართ ერთმანეთისთვის და ვნახოთ ახლა გრძნობები თქვენი ორივე ესე რა თქმა უნდა და ну, раме рчевებს კიდე მივიღებ ტაროსგან. ნახოთ ახლა ჯერ პირველ რიგში ვინ მოვიდა ჩვენთან დღეს გაშლაზე, რომ იცოდეთ. აჰა, ბიჭი, აგერ არის. და ნახოთ რა ხდება ახლა თქვენს შორის. და მე უკვე გავაგრძელოთ. Ну, აქ რაღაც სიტუაცია შეიძლება ან ადამიანი წავიდა, ან დიდი ხანია ეს ადამიანი რაღაც არ გამოდის კავშირზე და უკვე ფიქრობთ რა უნდა ვქნა. აი, ეს იყოს ასე. გოგო. გოგო, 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 ეხლა არის ცოტა არ იყოს გაბრაზებული, ასე ვთქვათ. Ну, გაბრაზებულიც არა, უბრალოდ хаоსი. შეიძლება იყოს ყველაფერი ნორმალურად წყნარა და უცბად რაღაცა მოხდა ისეთი, რომ თქვენ აგაშფოთათ. იმიტომ რომ აქ არის ნუ ზუსტად ეგეთი სიტუაცია, რომ მართლა შეიძლება კარგი პერიოდი ქონდა თქვენ და არც ფიქრობდეთ, არც გიფიქრიათ, რომ რაღაცა აი ასე უცბად შეიძლება მოხდეს. ხშირ შემთხვევაში, ჩემო სიხარულებო, მე გეუბნები და გეტყვით კიდე. მასე ვითარდება კარმული ურთიერთობა. იმიტომ აი როგორ არის, ეცეთ, როცა ადამიანები არიან თქვათ კარგად, მე უცბად სრულიად მოულოდნელად შეიძლება ისეთი რამე იყოს, აი ერთი სიტყვაც კი შეიძლება გადააბრუნოს ყველაფერი. და ეს უკვე იმისი ნიშანი და ზარი, რომ უკვე დაიწყო რაღაცა ას არაკეთებს სწორედ და უკვე ისევ წამოვიდა გაკვეთილები. იცოდეთ, ეს ასეა რა. ეს ყოველთვის რა, მე ხა თქვენ ვთქვით, აი ძალიან მარტივიანი თაგიხსნათ, ეს ყოველფერი რომ თქვენ უბრალოდ იცოდეთ, რომ ესე იგი კიდე რაღაცა არ გა, ანუ ვერა ვერ წავიდეთ, გაკვეთილი ვერ ჩააბარეთ ყובה და მაგიტომ უკვე დაიწყო კიდე ერთ-ერთი სიტუაცია. Ну, ის ნახოთ ახლა დღეს რა ხდება, ბიჭი როგორ არის? Ну, აი როგორ არის ბიჭი, ნახოთ, შეხედეთ, ბიჭი არის ძალიან ისეთ გაბრაზებული არის. თქვენთვის ახლა დაჟე მე აკვეთყოდი რა, თქვენ არც მოულოდნელად იყო თქვენთვის, მაგრამ აქ ბიჭს ნახეთ როგორი სიტუაცია აქვს. Ану, ადამიანი არის ну, შეიძლება იცით როგორი ტიპი არის. ჯერ პირველ რიგში ფიცხი ადამიანი, მეორე კიდე ესეთი ადამიანი, რომელიც ახლა ну, არის ესეთი პოზიცია, არა აქვს მნიშვნელობა, რამდენი წლის არის ეს, რომ შეიძლება იყოს ასაკშიც, მაგრამ იყოს ბაჟის როლში ამ შემთხვევაში. მე აი ყველაფერს ვაკეთებ, მე ბევრს ვაკეთებ ამ ურთიერთობაში, მაგრამ აი წერაფერი გამოდის გულის მტკენს. ანუ ძალიან გულნატკენია. Ну, აქ არის ზუსტად ეს პოზიცია, როცა ხო გეუბნებით, რომ ну, აქ არ არის მოლაპარაკება ნამდვილად, იმიტომ რომ უკმაყოფილება არის, რომ ადამიანი ფიქრობს, რომ ძალიან ბევრს აკეთებს ურთიერთობისთვის, მაგრამ არაფერი არ გამოდის, იმიტომ რომ ну, და ურთ აი აღარ ვიცი კიდე რა გავაკეთო, ხო? არ ვიცი კიდე რა ვქნა, მაგრამ ну, შეიძლება არის ბუტი ადამიანი და აი ერთ სიტყვასაც რო ეტყვი, ეგრევე აფეთქდება, всё, დავიდა და ბლოკა, ყველაფერი აღარაფერი აღარ მინდა და აი ესე შემდეგ. Ну, აი ესეთი მდგომარეობა აქვს აქ ადამიანს რა. Так, Андрос, რა ხდება თქვენს? Ну, დარღვევა წავიდა, ხო გეუბნებით, აქ არის, აქ იყო საშნელი შეება, კამათი მოხდა. Именно რომ ადამიანებს პრინციპში ახლა
მოგიუბნებით, იყო აქ კაი ხანი ისეთი სიტუაცია, როცა თქვენ, ნუ მართლა კარგი ურთიერთობაც ჰქონდა და ყველაფერი და უცბად. აი რაც თქვი პრინციპში, ხო? Ну, ხა ჩემთან დიდი ხანი ვინც ხარ, თქვენიც რომ მე ახლა უცბად ჯერ კითხულობ და მე ვამბობ ინფორმაციას, მე დაrot მიდასტურებს. Ну, ამიტომ შემიძლია გითხრათ, რომ აქ მოხდა რაღაც მოულოდნელად შეიძლება. Ragaț Damian Mascon, es aris rugurisari bizgi imistvis roda, e scos cu confortul de situație, da, gamosul i avid, oela varianci, ai gine da e gerut gine, aramagra mai în scap de varciu, n-am ca cu tilips, dar roce ce în țalien dit han sucoe. Vart, mașca confortul situație și da arvit harte bit, ce n-a se gvig de bine, ai set situație, psrucoe. Modis მიიჩნევა და რა თქმა უნდა ყველაზე რთული და ყველაზე მწარი მიდის პარტნიორის განდათქო ნერგეგონოდ რომ ესეც ახლა კაი სიტუაცია შეიძლება კარგად გრძნობს თავს არა აქ არ არის ეგეთი რაღაცა ნუ ნახოთ ახლა ჩვენ გავაგრძელებ ამ დასთით მინდა რაღაც ეგრე გავაკეთო დღეს დადასტურებად მე და მჭირდება მეორე აგერა მაქ ახლა ნახოთ აბა რისთვის ხარ თქვენ ახლა აქ ორივე Kven ristvis hart, mistvis, egaris, ristvis aris, es adamiani tkven chovrebashi. Ertmanets tan ratom hart, egats. Vnakhot ekhla tkveni grdznobebi, misi grdznobebi tkvens mimart. Vnakhot itsit ra, ai ra, ras igib tkven, khachu na komplekts vkhedat, unda gavarchi situatsia, kho? Amartu ei să șevric de bitar șevric de biciun să argvați cu ciun de vițu de tak rahteba. Grzno bebi agerare, scom. Șem de când ahote hacen, anu ras ihept cuen, mas și cu ata, mi misa hebiat cuen, ras ihept es cuen și. Ras ar ihept cuen, cu ata mi uhebeliat cuen, tis de imi domnul șeriba e cuos ciubi, dar mi uhebeliat is miscat. Nahote hla. Раз пикропт თქვენ ამ სიტუაციაზე და раз пикропт თქვენი ბიჭი ამ სიტუაციაზე და რა უნდა გააკეთოთ იმისათვის რომ მართლა ეს ურთიერთობა იყოს ჰარმონიული ასე თქვა და როგორც თქვით ჩვენ ხო კარგით ნახოთ ახლა ჩვენ პირველ რიგში თქვენთვის არის ეს ადამიანი რისთვის ну აქ არის ადამიანი მართლა ბედით მოცემული იმისთვის რომ თქვენ ცხოვრებაში ბევრი რაღაცა უნდა შეიცვალოს, რა თქმა უნდა, ეს არის კარმული პარტნიორი 100%-იანი, რომელიც მოვიდა იმისათვის, რომ რაღაცა შეცვალოს თქვენ ცხოვრებაში. ეს არის 100%-იანი უეჭველი რა. როცა იქნება აქ, რა თქმა უნდა, ესეთი საქანელასავით ხანისი ხანასე, იმიტომ რომ ადამიანი მოვიდა აქ, რომ თქვენთვისაც იყოს ცვლილებები თაქ ახლა აქ მეგონი რაღაცა გარეული მაქვს სხვა არკანები რასა ინტერესოა ეს არ მომწონს მე კარგი თება ნახოთ აი რა უნდა შევცვალოთ მეთქი ამოვიღე და ამ დასტიდან გამოვიდე ერთი და იგივე ის ზომის რო არის აერია რაუშოვსკაი. ძმაც ის არ მიყვარს, მაგრამ რაუშოვს. ამ შემთხვევაში აგერ გვაჩვენა კიდევაც რო რისთვის რო ანუ აქ შეიძლება როგორი მომენტი არის, ეცეთ რო გასწავლოს მართლა სიყვარული და პლუს კიდე. Საერთოდ თასების დედოფალი არის უკვე შემდგარი ადამიანი რა, რომელმაც იცის თავისი а тундац грцновების მართვა იცის უკვე მაგან აქ არის ადამიანი რომელიც უკვე ну შეუძლია თუ არის აი და თქვენ ხართ ესეთ ადამიანი აი უცბად ვიცხი ხართ უცბად დაუშვათ ახლა ანუ არასერიოზულად შეიძლება იქცევეთ ну მასე შეიძლება აი ეს ადამიანი რაღაც ეგრე იღებს ხო ხდები და ამიტომ თასების დედოფალი რა უნდა გასწავლოს რომ გახდეთ თქვენ ნაზი, გახდეთ მოსიყვარული, გახდეთ უფრო ქალური.
ანუ ეს უყოლა თვისები რაც ახასიათებს ქალს რო კონდეს და შეიძლება შემთხვევაში რატო ხდება ესეთი მომენტი როცა დაუშვოთ ახლა არ ახა ეგეთი და გამოგიგზავნით ადამიანი რომელმაც ეგეთი უნდა გაახადოს იმიტომ რომ შეიძლება ცხოვრება მისი მოგიტანა თქვენ სიტუაციაზე რომ ნუ იძულებული გახდი რომ უკვე ყველაფერი აიღო შენს თავზე და ამიტომ არის ესეთი მომენტი რომ შეიძლება დაჟე დიდხანს მართოც იყავი თქვენ ანუ ყოველ შემთხვევაში აი ესეთი ურთიერთობები არ ქონდათ იმიტომ რომ ბევრი რაღაცის აღება გიწევდა თქვენს მხრებში და როცა ქალი უკვე არის ისეთ სიტუაციაში როცა უწევს მაგას თავისი ცხოვრება მართოს თვითონ ვასურხე აგოს შეიძლება შვილებზე დაუშვა და ასე შემდეგ თან ეს შეიძლება ადამიანის ხოთაშორის იყოს ნუ საზღვარგარეთ სადღაც ეს არის ეგეთი თემა რო ნუ სხვანაირი არის არ არის ეგეთი როგორ თქვა თქვენი ეროვნების შეიძლება არ იყოს ან ეგეთი რამე ხო მაშინ გვიგზავნენ ადამიანს სიტუაციას რომ ეს ქალური ენერგია მაინც უნდა დაბრუნდეს კაიკი და ამიტომ ნუ რა თქმა უნდა უფრო კარგად გახსნა შეუძლია ქალს როცა მის გვერდით არის მამაკაცი ხო და მაგრამ არის როგორ არის მომენტი როცა მე ვაკეთებ არის მომენტი როცა მე ვცდილობ და როცა შენ ვცდილობ არაფერი გამოგივა ისევ დაგაბრუნებენ შენ უნდა გახდე ეგეთი და არა ეცადო აი როგორ ეს უკვე სხვა თემა. კარგით, ნახოთ ახლა მისთვის რისთვის ხარ თქვენ? სიყვარულის, აქ სიყვარულისთვის ხართ, უბრალოდ გეუბნებით რომ თქვენ აქ არის ახალი რაღაცისთვის, ანუ ამისთვისაც არის ეს შეიძლება არც ამ ადამიანს არ ქონდა, ან შეიძლება ქონდა ურთიერთობა, მაგრამ აი ასეთი არა, რომ ამანაც უნდა გაიცნოს საერთოდ რას ნიშნავს ნამდვილი სიყვარული. კარგით, აქ შეიძლება ადამიანისთვის არის აქ თუნდაც თქვენთან ურთიერთობა ძალიან ახალი ასე ვთქვათ, შეიძლება სხვასთან არც ჰქონდა ეგეთი დამოკიდებულება ამ ადამიანს, კარგი რა ხდება და ამიტომ ეს ადამიანი მოვიდა აქ თქვენს გასწავლოთ, თვითონაც ისწავლოს, იმიტომ რომ მაგისთვისაც რაღაც ახალია, თქვენ შეიძლება თქვენი ქალთან არც ჰქონდა მაგას ურთიერთობა, კი ბატონო. კი. იმიტომ რომ მაგას შეიძლება ადრე ქონდა ურთიერთობა მარტო სექსისთვის დაუშვოთ, ხო? აი თქვა თუ ყავდა ქალები და რაღაცა და ახლა მოვიდე თქვენ რო ხართ, თქვენთვის ნუ უნდა იყოს სხვანაირად, უკვე სხვანაირი მიდგომა უნდა ქონდეს ეთყობა ქალებთან, არა მხოლოდ ფლირტები და არა მხოლოდ სექსუალური დამოკიდებულება. ერთმანეთისთვის რისთვის ხართ თქვენ? აი ზუსტად იმისთვის, რომ თქვენ შეხედოთ სიტუაციას, რომ თქვენ ეტყობა არასწორედ იქცეოდეთ ერთიც და მეორეც, ეტყობა ცხოვრებაში რაღაცა არასწორი გზით მიდიოდით და ეხლა თითქოს აი შეგაჩერეს რა, შეგაჩერეს მაღალმა ძალებმა, რომ უნდა გაჩერდე და უნდა გადახედო თქვენს ცხოვრებაში, შეიძლება თქვა ფინანსურად კარგად იყოს, შეიძლება სხვა სფეროებში კარგად იყოს, მაგრამ აი ზუსტად სულიერი სასიყვარულო თემები ეტყობა არის დასამუშავებელი თქვენს სიტუაციაზე, თუ შეიძლება ну აქ ბევრი რამე შეიძლება, მაგრამ ეხლა არის სიტუაცია იმისათვის, რომ თქვენ გქონდეთ აი აქ და შეისვენოთ და ფიქრდეთ რას არ აკეთებდეთ სწორედ, სად უნდა განვითარდეთ და ამიტომ არის ეგ სიტუაცია, როცა კი ბატონო. კი. აქ არის ზუსტად აი ეს მამაკაციც იმისთვის არის თქვენთვის მოცემული, რომ ამან რაღაც სხვანაირად უნდა რაღაც უნდა გახსნას თქვენში. კაიქ თაკ გაკვეთილებისთვის მომზადებული არის ეს ადამიანი. ნუ აქ მაინც მამაკაცმა ჩვენებენ, კაიქ. რო გამოგიგზავნეს თქვენ მაღალმა ძალებმა იმისთვის, რომ რაღაცები გახსნან თქვენში, რასაც ვერ იხსნება, კაიქ. ანუ რაღაც არასწორად აკეთებ თაკ თქვენ. და ამიტომ არის ეს სიტუაციები და ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ ახლა გრძნობა, თქვენ რას გრძნობთ? Ну, თქვენ სხვათაშორის აი ნახეთ, როცა გრძნობაზე ვეკითხები ჩვენ და გამოდის პენტაკლი, ეს არის რა, ანუ მე კარგად ვგრძნობ თავს. ანუ ნახეთ, ჩვენ ეს ადამიანი მოვიდა სიყვარული გასწავლოს, ხო?
აქ თქვენ ძახეთ მე კმაყოფილი ვარ, მე კარგად ვგრძნობ თავს, ანუ მეცხრე ენერგია საერთოდ კი კარგია ეს ენერგია, მაგრამ მაინც ეს მარტო ადამი, ანუ როგორ არის ისეთ აქ რო იყოს ეხა ცხრიანი და უშო თასების ვეთყოდი, რომ კი სიყვარული სავსე ხართ, იმიტომ რომ ჩვენ გრძნობაზე ვკითხულობთ, ხო? გრძნობაზე პენტაკლი. პენტაკლი არის მიწიერი დონე, ესე რა ქვია, ენერგია მიწა. ამიტომ ეს არის, რომ აი კარგად ვგრძნობ თავს, ძალიან კარგად ვგრძნობ თავს მასთან. Ну, არ ვიცი, შეიძლება ვიღაცასთან ახლა ფინანსური დახმარებაც აქვს ადამიანისგან, თუ დაუშვით ახლა, ну, საჯარო გაშლა, ამიტომ მე შემიძლია ვთქვა ესეც სავარაუდოდ, რომ შეიძლება ადამიანი თქვენზე ზრუნავს ფინანსურად დაუშვათ, ხო? ან თქვენ ცხოვრებას ისეც ქმნის, რომ თქვენ ახლა პრინციპში მატერიალურად, ну, კარგად გრძნობთ თავს მასთან. აი ესე რომ ვთქვათ, მაგრამ რო გითხრათ აქ უშუალო ვთქვათ, აი კი, მომენტ შეიძლება გითხოს, შენ გიყვარს, თქვენთვის კი, მაგრამ ეს არის მადლიერების გრძნობა და არა სიყვარული, რომელიც მოვიდა მან რო გასწავლოს. გაიგეთ, ეს სხვა რამეა. ანუ ზოგჯერ აი შენ თუ ამობა, აი ეს საჩუქრებს მჩუქნი, ეს ფულით მეხმარება, რაღაცა ვალები მქონდა, ისეც დაფარა. ანუ რესტორანში პატიჟობს, აი ერთად როცავად კარგად მექცევა და მართლა ძალიან კარგად გრძნობ თავს მასთან. აი ეს არის მადლიერება. სიყვარული ცოტა სხვა რამეა. გაიგეთ და ამიტომ ну აქ ესეთი სიტუაცია. შემდეგ ნახოთ მისი, და მისი გრძნობა ახლა თქვენს მიმართ. Ну მისთვის ახლა პრინციპში ну სამყარო არის, ხო? მე ეს არის, როცა აქ შემიძლია თქვა, რომ მნიშვნელოვანი ხართ, ანუ ეს კიდე მაღალი არკანი არის, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი ხართ, ადამიანი შეიძლება ისეთ როგორ მომენტ აი აქ ადამიანი არის, ну თან გრძნობაზე, ამას უფრო უფრო აქვს, ასე ვთქვათ, სულიერი მიდგომა თქვენს მიმართ. თქვენ მართლა ხართ ისეთიდან, ეხლა შეიძლება კიდე რატომღაც მომდეს, თუ უცხოელი ხართ, შეიძლება ფიქრობს, რომ უცხოა ჩემთვის. ეგაც შეიძლება იყოს და ვიცი, რომ მაგას სხვა მენტალიტეტი მაქვს, იმიტომ რომ გოგოები ვიცი, ბევრი მიყურებს აქ საზღვარგარეთიდან, ან შეიძლება თვითონ პარტნიორი იყოს უცხოელი, ან თქვენ ხართ მისთვის უცხოელი. ესეც შეიძლება იყოს. გაიგეთ რა. Або кидаме трагинда митра. Да, ай нахат როგორი სიტუაცია შეხედეთ. Ак ადამიანს აქ როგორი მომენტი, ცეთ თქვენ მისთვის ძალიან უცნობი ადამიანი ხართ, ძალიან ამოსაცნობი ადამიანი ხართ. შეიძლება გაქვთ თქვენ აქ როგორი თემა. ბევრი რამე არ დევს, არ ლაგდება თქვენ მენტალიტეტში. Რაც შეიძლება მისთვის მისაღებია, თქვენთვის მიუღებელია და პირიქით. გაიგეთ? და ამიტომ ეს ადამიანი, აი როგორ გითხრათ ახლა, ისეთ მდგომარეობაში არის, რომ არ იცის, შეიძლება даже ბევრი რამე თქვენზე არ იცის, შეიძლება მაგას სხვადასხვა აწუხებს თქვენი წარსული, თქვა თქვენი ოჯახი, აი რა ქონდა თქვენ, ან დაუშვით, თუ თქვენ დაშორებული ხართ, რატომ ხარ გაშორებული და ესეც შეიძლება გქონდეს მაგას აქ ფიქრები და ჩვენ კი გრძნობაზე ვკითხულობთ, მაგრამ უკვე ფიქრებსაც მაჩვენებენ, რომ მერავეცა ხო შეიძლება წავიდეს, დაბრუნდეს. ანუ აქ ადამიანისთვის ახლა რო გითხრათ, რო უმნიშვნელო ხართ, არა, თქვენ მაგას აინტერესებთ, ანუ ახლა ვიღაცასთან იქნება ეს ურთიერთობა, რომელსაც ეს ადამიანი მალავს, ან ფიქრობს, რომ თქვენ მალავთ რაღაცას და ამას ძალიან აინტერესებს თქვენი წარსული. აი ამ ადამიანს ძალიან და თუ მაგის გამო რაღაცა ანეჭვიანა ან რაღაცა, იცოდეთ, რომ ძალიან აინტერესებს თქვენი წარსული ამ ადამიანს. ძალიან. ვნახოთ ახლა ჩვენ რას იღებთ თქვენ და რას არა. თქვათ მასში და რამე ნახოთ მაგასშიც. Ну, раз იღებთ თქვენ, იმას იღებთ ზუსტად, რომ თქვენთვის ახლა ეს ადამიანი როგორც საყვარელი კარგია ძალიან, ხო? როგორც ვთქვათ, საქმიანი ადამიანი. ამას შეიძლება თქვა სხვათაშორის, როგორი ადამიანი არის, ეგ რომ უცბად თქვათ რამე რო დასჭირდება. ეს ადამიანი ძალიან გამოცდილი ტიპი არის, კი ბატონო და ძალიან ისეთი, ანუ შეუძლია უცბად დაგეხმაროს რამეში, დაუშვოთ, ხო? რომ იმიტომ რომ, ну, ბევრი
საქმიანი ადამიანი, აი ზამოგწონთ, რომ თქვა, რამე რომ ჭირდება, მე შემიძლია ამას თხოვო და ეს ადამიანი, ну, დამეხმარება. აი ასე რომ თქვა, კი სექსუალურ თემაში შეიძლება, ეხლა რა თქმა უნდა, ეს ადამიანი თქვენთვის მისაღებია ძალიან და ესეც მოგწონთ. ძალიან მოგწონთ. ანუ მისი ქმედება აქ შეიძლება მოგწონთ, მისი თავდაჯერებულობაც ზოგჯერ შეიძლება ეს ადამიანი ისეთი იყოს, რომ აი მისი ხასიათი, მისი ენერგია მოგწონთ თქვენ დაუშვოთ, ხო? ნახოთ ახლა თქვენ. თქვენში რას იღებს? თქვენ შეხედეთ, თქვენ აი პროსტა შეხედეთ, ეს სულ მაღალი არკანებით მელაპარაკებით. რო ვთქვა, რომ აქ ადამიანისთვის თქვენ აი რაღაცა ისე შემოერბინეთ და უნდა გაერბინოთ, არა. აქ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება ხარ და იმიტომ ეს ადამიანი შეიძლება აი ასე შფოთავს, იმიტომ რომ ვერ ხედავს, ვერ ხედავს მეთქე, ვერ ხვდება, შეიძლება ვერ ხედავს კიდევაც. იმიტომ არის, რომ ამისას რაღაცა აი ახალია ეს ყველაფერი, გაიგეთ, აი რაც ხდება ეხლა და უფრო მეტი კითხვები აქვს, ვიდრე პასუხები შემიძლია გითხრათ და ამიტომ არის, რომ იღებს იმას, რომ თქვენ ეხლა დაუშვოთ, ну, ჩამოხვედეთ, ჩამოხვედეთ შეიძლება შრომისთვის. ანუ ეს არის დასაფასებელი, შეიძლება ისეც რომ თქვენ ეხლა გინდათ მასთან ერთად დაუშვოთ, ეხლა იაროთ ამ ცხოვრების გზაზე, კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ მისაღები არის, რომ თქვენ სხვათა შორის ნახეთ რა შეიძლება იყოს. აქ ადამიანი ხვდება, რომ თქვენ გაგსაქციელი, ნახეთ როგორი, როგორ უნდა, აი დაუშვოთ ახლა ეს თუ მართლა უცხოელია, თქვენ როგორც ექცევით მამაკაც, მაგისტვის ეს არის შემიძლია თქვა даже უცხო. იმიტომ რომ ნუ მაინც ახლა დაუშვოთ თუ ესეთი მაგალითი გვაქვს, რომ ქართველი ქალი წავიდა უცხო ეჭდა იქ უცხოელთან დაიწყო ურთიერთობა, რა თქმა უნდა მაგას მაინც აი თავისი რაღაც წესები, თავისი კანონები, თავისი რაღაცა ეს შინაგანად არის უკვე, ხო? ამ ურთიერთობაში ძდებს. და ამიტომ არის აქ რომ თქვენ ანუ იცის მამაკაცთან მიდგომა, გაიგეთ? ანუ მე არ ვიზახ 100% შეიძლება თქვენ ახლა იცით მოვლა კაცი, შეიძლება თქვენ იცით რომ დაუშვოთ როგორ უნდა მოიქცეს, შეიძლება თქვენ ახლა დაუშვოთ მამას და ну თქვენ ოჯახში როგორც იყო, თქვა თქვენ ისე იქცევით, ხო? ანუ ეს მოსწონს მაკას ძალიან, რომ თქვენ ამა თქვენ ურთიერთობაში შემოიტანეთ აი ეს ძველი თქვენი წესები, ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან მაგრად მოქმედებს. Ну ეს მოსწონს. ანუ თქვენ როგორც საქმეს უდგებით, მოსწონს, თქვა. შეიძლება აქსესუარული თემა გვაწუხებს ჩვენ, გაიგეთ, და ბევრი რაღაცა სხვა. მაგრამ აი არის მომენტები, რომელიც მოსწონს, რომელიც თქვენ წამოიღეთ, თქვენი დაუშვოთ ქვეყნიდან სიტყვაზე. აი ესეც შეიძლება იყოს აქ. შემდეგ ნახოთ ჩვენ რა არ მოსწონს, ხო? თქვენ რა არ მოგწონთ? Ну, ай ак მე კი ვთქვი, რომ დაუშვათ. ნახოთ, თუ დაუშვათ ეს ადამიანი მართლა პულით და ფინანსებით არ გეხმარებათ, აქ უბრალოდ თქვენი არის, როგორ იცით, გამაყებათ, რომ თქვენ ხართ ამ ადამიანის გვერდით. გაიგეთ, აქ შეიძლება ეგეთი თემა იყოს და ბოდიშით. და ის რო აქ არის კიდე როგორი მომენტი, იცით, როცა აი ამირჩია, რომ ასეთი მაგარი გოგო ვარ და აი ეგეთი რაღაცა არის, მაგრამ იმიტომ რომ არ მოგწონთ რა. პირველ რიგში ის რო ეს ურთიერთობები არის სულ რაღაც მტკივნეული, რა თქმა უნდა. როცა არის აქ შეიძლება მართლა ვთქვა, რომ ну ხა საჯარო გაშლა, ხო? ამიტომ ვამბობ, რომ აქ შეიძლება პირიქით იყოს, ანუ როგორ არის, იცით, ადამიანს ეამაყება აი აქ, ხო? ну თქვათ აი მეამაყება, რომ აი ესეთი ტიპი არის ჩემს გვერდით, იმდრო სიმპათიური ტიპი შეიძლება იყოს და აი თქვენ ახლა სულ გინდათ რომ კარგად გამოიყო, რა თქვა, გამოპრანდეთ, ну აი პრანჭებით და რაღაც თავსუვლით უფრო მეტად და ეგეთი რაღაცა, ხო? სულ გინდათ იყოთ კაი ფორმაში მის გვერდით სიტყვაზე. მაგრამ მაგ შემთხვევაში აი აქა კიდე არის ესეთი მომენტი, რომ თქვენ არ მოგწონს, რომ შეიძლება ადამიანი დაუშვათ აი ფინანსურად არ გეხმარებათ.
აი ესაც შეიძლება იყოს, ან შეიძლება არ მოგწონ დროს თუ რაღაც პრობლემები აქვს ამ ადამიანს და უშო და შეიძლება თქვენს გითრევთ ამ პრობლემებში, ეგეც შეიძლება იყოს, მაგრამ რაც არ მოგწონ. ან იდეა არის ერთი მომენტი, რომ ეს არის ზოგჯერ აჩვენებენ აი სულიერადაც, როცა არის ადამიანი ღარები, ესეც არის რა, იმიტომ რომ ცოტა და უშო აი რაზე ვილაპარაკოთ, თქვათ, ესეც შეიძლება იყოს. კიდე ეს გულს გტკენს თქვენ ძალიან, ნუ აქ საჩუქრებსაც შეიძლება არ ჩუქნის და უშოთ, ხო? აქ შეიძლება თქვენ ერთად სადღაც საზოგადოებაში არ გადიხართ, ან შეიძლება არ გაცნობებთ ეს ადამიანი თავის მეგობრებს და უშოთ, ესეც შეიძლება იყოს და თქვენთვის ეს იყოს, ნუ აქ მტკივნეული შემიძლია გითხრათ. ნახოთ ახლა მას არ მოსწონს. აი მას ას არ მოსწონს. ნახოთ რომ შე თუ დაუშვა თქვენ ამას. აქ შეიძლება იყოს მომენტი თუ და ნუ როგორ არის იცით, შეიძლება იყოს საუბარი ფინანსებზე, შეიძლება თქვა დახმარებას თხოვთ, შეიძლება თქვა ამ ადამიანს თქვა ხა ზოგი თქვა ნამიოკებსაც თქვა ეუბნება, რომ თქვა ნუ რომ დამეხმარო ფინანსურად, კარგი ეს სიტყვაზე. გოგოებო, აქ ძალიან ცოტა ვინმესთვის, მაგრამ იქნება თემა, როგორი იცით, თუ დაუშვათ თქვენ გათხოვილი ხართ და ხართ დაუშვათ ჩასული, თქვა ხელი არ გაწერილი ადამიანს და თქვა თქვენ უბრალოდ უთხარით, მაგრამ აი ბოლოდ, ну, საბოლოოდ ხა უფრო არ ცვლად არ მოუღებით, ეს მომენტი შეიძლება მაგასაც უხდეს სხვათაშორის რო იცოდეთ. და ეს მაგ შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა არ მოსწონს, კაიგეთ. აქ კიდე შეიძლება იყოს, რომ დაუშვათ ახლა უნდა რო თქვა თქვენ ну, განკორწინება ოფიციალურად გააკეთოთ სიტყვაზე. ვიღაცისთვის ეს ინფორმაციაც აქ ექნება, კაიგეთ და იმიტომ რომ ну არის აქ ესეთი მომენტი კიდე სხვათაშორის შეიძლება აქ კიდე მოწონებაზე რა არის, კიდე კაი ჩამოვიდა და ამიტომ ну ასეთ ქალს დიდი ხანი ველოდებოდი, ესეც შეიძლება იყოს, მაგრამ აი არ მოსწონს აქ პენტაკლების, ну აი ეს ხო, რა არის იცით, ის არ მოსწონს, რომ თქვენ შეიძლება ნამეტანს თქვენ წესებს ამ ურთიერთობაში. ანუ ნახეთ, თუ არ არის უცხოელი, მოდი ასე ვთქვა, თუ არ არის უცხოელი, ესე იგი აქ როგორი თემა არის, ესე იგი თქვენს აი არის ხოლმე, აი დედაჩემი ასე არ გააკეთე, აი მამაჩემი აი ასე, ანუ ან პირიქით ეს შეიძლება უყურებს და აი დედაჩემი ასე არ მოიქცეოდა თქვა, აი ჩვენ ოჯახში ასე არ იყო მიღებული, აი ჩვენთან ასე არ არის, კაიგი, ან შეიძლება თქვენ ახლა დაუშვათ ვერ იღებთ ისეთ ну მის წესებს დაუშვათ. აქ არის რაღაც ეს ინფორმაცია, არ ვიცი, ეს ინფორმაცია აქ დევს, რომ აქ მენტალური რაღაც თემები მიდის უფრო, შემიძლია გითხრათ რა. და აი ეს არ მოსწონს ზუსტად, რომ შეიძლება თქვა დაუშვათ აქ, ისეთ როგორი კითხვა შეიძლება კიდე ქონდეს ამ ადამიანს, აი დაუშვათ ახლა თუ არის ჩამოსული ეს ქალი, შეიძლება თქვენ დიდი ხანი არ წასულ ხართ თქვენს ქვეყანაში, ესეც აინტერესებს, რატომ არ მიდის ეგა თავის ქვეყანაში, რა ხდება? ანუ აქ ინტერესია, აქ ადამიანს რაღაც არ აქვს ბევრი ინფორმაცია თქვენზე, ან თუნდაც თქვენ რასაც ეუყვებით ამას თქვენზე, მაგას აწუხებს რაღაცა, ისეთი რა ინტუიცია ეტყობა ძალიან კარგი აქ ამ ადამიანს და ხდება, რომ თქვენ რაღაცას ამას უმალავთ, ბოლომდე არ ეუბნებით და ეს სულ აი სულ აქტრიალებს აი ეს ინფორმაცია გეუბნებით, რომ რაღაცას არ მეუბნება. შეიძლება სხვათაშორის ეჭვიანიც იყოს ეს ადამიანი. ეჭვიანი იყოს, ან ისეთი რაღაცა მოუყევით თქვენ, რაც ეხლა მაგას სულ აწუხებს, გეუბნებით რა, აი რაღაცა თქვით ალბათ აქ თქვენ. კარგით, ნახოთ ახლა ჩვენ, აი ნუ ფიქრებით, ნახოთ თქვენ რას ფიქრობთ. ნუ თქვენ გინდათ, რა თქმა უნდა, რომ შეჯიგდეთ და გინდათ ეს სიყვარული და ეს ყველაფერი გინდათ, რომ კარგად გრძნობთ თავს ადამიანთან და მართლა ნამდვილად გინდათ. ახლა იმის მიუხედავად, რომ შეიძლება საჩუქრებს არ ჩუქნის და არაფერს არ გეხმარება, მაინც გინდათ, რომ ბედნიერება, მინდა რომ ბედნიერები იყო, მაგრამ მაგას რა უნდა? მაგას ახლა ჯერჯერობით ახლა დაბრაზებული კი არის ახლა ეს, რა გინდ, რას ფიქრობს შენ, რას ფიქრობ. აქ ნახეთ რა ხდება.
gnahat raghteba. Ეს ხო წავიდა. Ეს ხო წავიდა, ასე, მაგრამ მაგას ისეთ რა არის, არ ეგონა მაგას, თუ ასეთი მძიმე იქნებოდა მისთვის თქვენთან გაშორება. Აგეუბნებით ადამიანისთვის ეს ურთიერთობა, რომელიც არის თქვენთან, ეს გრძნობა, რომელიც არის თქვენთან, ამისთვის უცნობია. Ეგრევე გეუბნებით. Მაგრამ ეს ადამიანი არის ისეთი, რომ ამას უნდა რომ თქვენ უფრო მეტი იცოდეს თქვენზე. Აი გეფიცებით რა, აქ ეგეთი თემა არის რა. Უფრო მეტი მინდა ვიცოდეს შენზე. Აქ ესეთი სიტუაცია არის. Გრძნობა არის და პლუს კიდე ნახათ, როცა ეგეთი გრძნობა ადამიანს ემატება, ხო, ემატება მეთქი, ეწვევა, ხო? Აქ დავუშვებ ერთ პროცენტს, რომ შეიძლება ეს ადამიანი ფიქრობს, რამე ხო არ გამიკეთა. ეგაც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ძალიან თქვენი ენერგია მაგას იზიდავს, გაიგეთ? Და აი შეიძლება შემთხვევაში, როცა დავუშვოთ, აი ეგეთი სიყვარული ადამიანებს ეწვევა, ხო? ვერ ხსნიან. Ამიტომ ეს მამაკაცები ძალიან ეშინიათ ხოლმე, რომ რამ ჭირს, რომ ემოცია მაგათის ცოტა უცნობი თემა არის, რა? Da, am emoția să fie bine, pro cale biscan. Da, am și întotdeauna și șeile, bai, osro, ai ramci, se sete, da, anumir, da, arunda rut cu ata aici, osro, ai gati, crisnu, bai, bai, nu, da, da, am i domnul titul nas, vir, tu vera sa kete, zgai, get, han, cubob, da, han, șvida tariz, da, han, cubob, da, han, șvida tariz, da, anura, hați, ne arăt, tota, patara bauși sa cele, da, nu, tu e ha patara bice, da, cu ata halgaz de bice, a care liga sa cuire, era pirera. Amagam tu cozer da asruli tipia, nu, ცოტა რაღაც ისეთი მომენტი, მაგრამ ამას არ ეგონა, თუ ასე რთულად იქნება და უშოთ თქვენს გარეშე, ხო? Ну, внахოთ ეხლა ბაშ რა უნდა გააკეთოთ თქვენ იმისათვის? Აი რა უნდა გააკეთოთ, უნდა ისწავლოთ, რასაც არის რა. Უნდა ისწავლოთ ურთიერთობა. Ეს აქ არის გაკვეთილი. Всё, დაიწყო თქვენი გაკვეთილი. ისწავლით კი ბატონო. Ехла мне намдилат, ехла диди сямонები თქვენ ახლა აქ ჩაგიტარებდით ტრენინგი, მაგრამ ახლა ბევრი ხართ ახლა და რა თქმა უნდა ახლა დასაზუსტებელი არის ახლა ყველა სიტუაცია და მაგრამ აქ მე შემიძლია გითხრათ რომ ყველა ვარიანტში ახადა უნდა ისწავლოთ თქვენ ახლა ნელ და თან მაგარი გზა ეს არის კარმული თემა უეჭველი და ახლა დაბრუნდება თუ არა Ну, эха, ცოტა ხანი ახლა ხასიათს განახებს რა, ცოტა ხანი შეჩერდება, ხასიათს განახებს თავისას, კი, ცოტა ხანი იყოს, იწნიოს, როგორია ჩემს გარეშე, ხო? Აი ეგეთი სიტუაცია, მე მომბრუნდება, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ შემიძლია გითხრათ, რომ თუ თქვენ დაუშვოთ, არ დაიწყეთ მუშაობა სიტუაციაზე, ხო? როგორ უნდა რა უნდა ქნათ, ხო? ეს ამ როგორ უნდა გამოვხვიდეთ და ასე შემდეგ. Ურთიერთობაზე. იქნება ძალიან დიდი ხანი, ეს გაგრძელდება, დიდი ხანს გაგრძელდება ეს რაღაც თემა რა. დიდ ხანს გაგრძელდება. გოგოებო, კიდე აქ ვიღაცისთვის არის იცით როგორი ინფორმაცია, თუ თქვენ შორს ხართ და მიმოწერა გაქვთ, ხო? აი ესეც არ მოსწონს ამ ადამიანს, ხო და შორს. Და თუ თქვენ დაუშვოთ გათხოვილი მართლა ხართ ესე ძალიან აწუხებს ამ ადამიანს. Ну, ახლა აქ წავიდა უკვე მეორე, მესამე ფენა. აღარ ჩაუღრმავდები, იმიტომ რომ ნუ ბევრი ადამიანი უყურებს და ამიტომ თქვენი ვიღაცების კიდე ეს გამოდის, მაგრამ მე ერთადერთი ენერგია რაც არის, გითხარით, რომ აქ თუ გინდა თქვენ რომ ურთიერთობა გქონდეს, აუცილებლად უნდა იმუშაოთ. Ну, ეხლა მე როცა ვარჩევ და აუშვოთ ახლა ერთად არის კიდე матриცას ვიყენებ და უფრო ხვდები ახლა რა გაკვეთილები უნდა გამოიაროს ადამიანმა და მაგაზე საუბრობ და ეგრევე რაღაცა გამოსავალს ნახულობთ, მაგრამ ასე ზეპირა ძალიან ძნელია უბრალოდ და რო გეუბნება რომ უნდა გაიგო შენ რა გაქვს ამასთან უშუალოდ რას გადიხარ და იმუშავებ და გექნება ძალიან კარგი შედეგი. კი. Угу. კი. კი. აქ არის ამ სიყვარულით, უნდა გახდეთ თქვენ მართა მაგარი ქალი რა. Угу. კი. და
და არ უნდა ეწინააღმდეგოთ ამ სიტუაციას. საჩომო სიხარულები, ნუ ასე იყო. დღევანდელი ინფორმაცია იმედია, რომ დაგეხმარეთ. გელოდებით კომენტარებში, რა თქმა უნდა, დაწერეთ. ახლა თქვენი გულები მე ძალიან მიხარია და თქვენი კომენტარები. ყველაფერს კითხულობ, უბრალოდ პასუხები და თუ ვისაც გაინტერესებთ, ყოველთვის მე გაფრთხილებ, რომ არის აქ ლინკი, არის აქ ჩატი. Telegram-ში შეგიძლიათ გადახვიდეთ და იქ კითხვა დამისვა, თქვათ, რომელიმე არის, ნუ გარჩევას მე ხარ ვაკეთებ, შეიძლება თქვათ რაღაც მომენტებზე გიპასუხოთ. შეიძლება გარჩევაც დავიწყო, ნახოთ ახლა რამდენი იქნება ადამიანი და თუ იქნება საერთო თემა ისეთი, რომ აწუხებდეს, საინტერესებს ბევრს, შეიძლება ისეც გავარჩიოთ იქ. ვისაც აინტერესებს ტარო, მოგზანდეთ ჩვენთან ტარო მარათონის ჯგუფში, ეგაც არის ლინკი, ყველა აბსოლუტურად ლინკი დევს ვიდეოს ქვეშ. მე კი მიყვარხარ ძალიან, მადლობა რომ ჩვენთან ხარ და მომავალ შეხვედრამდე.